ქალაქი ლეშანი და უშუს ფედერაცია. სპორტი უშუ ჩინეთში ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებულია. ის ტრადიციული ჩინური საბრძოლო ხელოვნების ნაწილია. მოგესალმებით, ეხა ჩემს სურს უკან თქვენ ხედავთ უშუს ვარჯიშებს. უშუ არის გოლგა ტერმინი ყველა სახის საბრძოლო ხელოვნებისთვის, რომელიც წარმოიშვა ჩინეთში და მოიცავს დისციპლინებს დაწყებული ტაი ჩიდან სრულ კონტაქტურ ბრძოლამდე. უშუს საბაზისო ვარჯიში მოიცავს ვარჯიშებს ფეხისთვის, წელისთვის, დგომისთვის, კლავების გამაგრებისთვის, თვალებისთვის, ხელებისთვის და მუშტის დარტყმისთვის. 4 წლის ასაკში ბავშვებს შეუძლიათ მიყვნენ ამ მიმართულებას და სწორედ ამ ვარჯიშს ხედავთ ახლა თქვენ ჩემ სურს უკან. შეიძლება ითქვას, რომ უშუ არის ჩინეთის ეროვნული სპორტი, რომელიც ხას უსვამს სიჩქარეს, მოქნილობას, ძალას და აკრობატულ ტექნიკას. ეხა მე ვიმყოფები უშუს ფედერაციაში და ჩემ სურს უკან ხედავ, რომ ტარდება უშუს გაკვეთილები და აქ არიან დამწყებები, პატარა მოსწავლეები, რომლებიც ყოველ დღე, თითქმის ყოველ დღე მეცადინეობენ უშუს. უშუს ფედერაცია და ეს არის ერთგვარი მისალმება. ახლა აგიხსნით რა ხდება ჩემ სურს უკან. პირველი ქანდაკება, ეს არის უშუს პირველი დამფუძნებელი ისტორიაში, ჩინეთის ისტორიაში. მეორე ქანდაკება არის უშუს მეორე სპეციალისტი, ანუ მასწავლებელი, ხოლო მესამე კი არის მესამე თაობის მასწავლებელი უშუს. სწავლობ მასწავლებელი მასწავლის უშუს ერთ-ერთ ხელოვნებას. ნახოთ რა გამომივა. ეს ისანი უნდა ტრიალებდეს. აა, ისეთი ძლიერი არ არის, მაგრამ პირველ ცდაზე კარგია. შემდეგი. აო. თითქოს მარტივი ჩანს, მაგრამ არც ისე მარტივია. ჟენვუ არის საბრძოლო ხელოვნების ღმერთი. მთასაც სწორედ მისი სახელი ჰქვია, ვუ ტანკ შანი, ანუ საბრძოლო მთა.